Amogzobt gamoshobas mokalakhebtan ertat khma dges tavad merobis msurulebmats mises kandidatebis archevno urnebtan dilis 9 saatidan miuvden mas shemdeg ratsa biuletenebi urnebshi moatavses tkves rom archevani demokratiisa da uketesi momavlisatvis gaaketes archevnobanze dges zogi sakutar gamorjobas prognozirebda zogi erti ki tsminda georgis amorchevoltatvis gonebis ganatebas tkhovda lela tsiklauri giamovt David Iacobidze dres khmis micema qvela oponentma daastro. Khalakis merovis postistvis mebzol kandidatebs shoris Iacobidze bolo iqo, vinds archevno urnashi shemokhazuli biuleteni chaagdo. Rogor sakartvelos mistsa khma David Iacobidzem am shekitqvis avtorebi pasukhis gasatsemat ukve meris kabinetshi daibara. Zalem shvit da demokratul garemoshi mimdinareobs archevnebi. Ai es iqo mtavari. Gamarjvebisatvis vebzit qvela. Ai rost să mă ochvalt meria și ce-mi cabine, ce ai mașini, e tot danat ce-i zra. Archevneb dres kuriozis gareshi archaovlia. Mozdraoba Solidarobis merobis kandidatis Tamas Vashadzis khma dges saarchevno komisiis ert-ertma tsevrma gadaarchina. Vashadzem saarchevno urnashi shemoukhazavi biuletenis chakdebas tsada. Saarchevno protsedurebshi ver gaerkva, tumtsa kargad itsis rom shemoukhaza ghimili da khma khalkhis bednierebas mistsa. Survili mac rom gawa kharo khalkhi ai es sari chemi mtavari amotsana rom amdeni tslebis palze damtsukhrebuli khalkhis sakheze ghimili vnakho amis es shemoukhaze dges me aravitari sva azre mi ar gamachdia arts aravitari samshoblo ai es sari chemtvis bedniereba მეუღლესთან და შვილებთან ერთად მისცა ხმა დღეს ეროვნული საბჭოს ლიდერმა. ჩოლოყაშვილის ქუჩაზე მდებარე საარჩევნო უბანზე საკუთარი პოზიცია ზვიაძიძე გურმა კიდევ ერთხელ დააფიქსირა და თქვა, რომ არჩევანის სიმართლისთვის უკვე გააკეთა და ბრძოლა გრძელდება. ივეცი სიმართლეს ხმა. ჩვენ მთელი ეს კამპანია სიმართლეს ლაპარაკობდით. ბრძოლა და სიცოცხლე ერთი და იგივეა. ბრძოლა სულ გაგრძელდება, სანამ ცოცხლები ვიქნებით. Tbilisi-ს მერს დღეს პირდაპირ წესით ირჩევენ და ეს დემოკრატიის გზაზე დიდი მიღწევაა. Ეს განცხადება საარჩევნო ურნასთან მერობის კანდიდატმა გიგი უგულავამ გააკეთა. მთაწმინდის საარჩევნო უბანზე ის შვილებთან ერთად მივიდა და საკუთარი პოზიციის დაფიქსირების შემდეგ დღევანდელ არჩევნებს ისტორიული უწოდა. ნამდვილად განსხვავებული კამპანია იყო, საქმიანი, ორიენტირებული იმაზე, რომ ყველა კანდიდატი ცდილობდა საკუთარი ხედვა შეეთავაზებინა თბილისელებისთვის. Da, ეს მაძლევს საფუძველს, რომ ვივარაუდო და მტკიცედ წმენა გამოთქვა იმისა, რომ დღესაც ყველაფერი გამჭვირვალედ, სამართლიანად და მაღალი სტანდარტებით ჩაივლის და ჩატარდება და ეს იქნება წინ გადადგული ნაბიჯი ჩვენი ქვეყნის დემოკრატიზაციის რისკენ და ეს დემოკრატია ჭირდება ჩვენ სწორედ იმისთვის, რომ იყოს მეტი სტაბილურობა და მეტი სამუშაო ადგილი. Ხმა უკეთეს მომავალს მისცა ქრისტიან დემოკრატების მერობის კანდიდატმა გია ჭანტურიამ. ვაკის 23 საარჩევნო უბანზე შვილიშვილებთან ერთად გამოჩნდა. მათთან ერთად შემოხაზა ბიულეტენი და განაცხადა, რომ ფსონი დედაქალაქის უკეთესი მომავლისთვის დადო. Mă ხმა მივეცი ჩემი ქალაქის მომავალს, ყველა იმ ადამიანებს, რომლებიც ძალიან რეალურად და იმედით უყურებენ ამარჩევნებს, იმედით რომ იმისა რომ გამოჯობესდებათ მათ ყოფა და ეს ბზიმე პირობები რომლებიც დღესაა. Საკუთარი პოზიცია მრეწველების ლიდერმა გოგი თოფაძემაც 11 საათისთვის დააფიქსირა. მერობის კანდიდატი ვაკის მეოთხეობანში მეუღლესთან ერთად მივიდა. თოფაძეს დღევანდელი არჩევნებით ხელისუფლების შეცვლისა და გამარჯვების დიდი იმედი აქვს. ნორმალურად ვარ. იდერდოს იმან, ვინც უნდა გააყალბოს არჩევნებს, მე მივეცი ჩემი ხმა. ეს ხელისუფლება დამარცხდება საბოლოო ჯამში. აი ეს არის იმედი. Რა შედეგითაც არ უნდა დაამთავრდეს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნები, ბრძოლის შეწყვეტას არაპირებს ნიკა ივანიშვილი. სახალხო დემოკრატების მერობის კანდიდატი საკუთარ ამომრჩევლებს იმ პრობლემების მოგვარებას პირდება, რომლებიც მათგან წინა საარჩევნო კამპანიის დროს მოისმინა. ივანიშვილის საარჩევნო უბანზე საკუთარ ბებიასთან, მეუღლესთან და ორშვილთან ერთად მივიდა. Როგორც არ უნდა დასრულდეს ეს არჩევნები და შედეგებიც არ უნდა დაიდოს. მე პირადად როგორც ნიკა ივანიშვილი, სახალხო დემოკრატები იმ პრობლემების მოსაგვარებლად გავაგრძელებ ბრძოლას რა პრობლემისაც მე შევხვდი წინა საარჩევნო შეხვედრების დროს. მერობისთვის მებრძოლი კანდიდატებიდან პირველი საარჩევნო უბანზე ირაკლი ალასანია გამოჩნდა. საცხოვრებელი ადგილის მიხედვით ხმა საბურთალოს რაიონში მისცა. ალიანსის საქართველოსთვის ლიდერი მე-16 უბანზე ოჯახის წევრების გარეშე მარტო მივიდა. საარჩევნო პროცედურების გავლის შემდეგ კი თქვა, რომ კარგი ამინდით წახალისებულმა ხმა ცვლილებებსა და სტაბილურობას მისცა. არაჩვეულებრივი ამინდია, ხალხი აქტიურობს, ასე რომ ძალიან ოპტიმისტურად ვარ ყველა განწყობილი. Молодინი მაქვს რომ ყველაფერი დასრულდება შვიდად, ნორმალურად და ჩვენი დემოკრატია კიდევ უფრო გამყარებული და სახელმწიფო კიდევ უფრო ძლიერი იქნება ამ არჩევნების შემდეგ.
კიდევ ერთმა მერობის კანდიდატმა გიორგი ლაღიძემ ხმა გარდაბნის რაიონის სოფელ კუმიში მისცა. ამ დროისთვის ქალაქის ხელმძღვანელის პოსტისთვის მებრძოლ კანდიდატებს საკუთარი პოზიცია ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში უკვე დაფიქსირებული აქვთ. ყველა მათგანი ახლა უკვე არჩევნების დასრულებას და საბოლოო შედეგების გამოქვეყნებას ელის.